22 წლანდელების გუნდს ვაკეთებ, რომელიც იქნება მეორე შანსი მოთამაშეებისთვის. ამ გუნდში ისეთ მზრუნველობას მიიღებ, რომელიც არც ერთ გუნდში არ ქონია. ივარჯიშებ უახლესი თანამედროვე მეთოდებით და არა 90-იანების მოძველებული პრაქტიკით. ჩემ გუნდში არ იარსებებს მოთამაშე, რომელიც თამაშს დაასრულებს წუთების გარეშე, რადგან თქვენი გამოცდილება ჩემთვის ბევრად უფრო მეც ნიშნავს, ვიდრე უბრალოდ თამაშის მოგება. მეცაც გეტყვი, მნიშვნელოვან თამაშებს ვერ მოვიგებთ, თუ ყველა გუნდის წევრი არ არის საკმარისად გამოცდილი ან მოტივირებული. და თუ ყველა თამაშზე არ ქონდა წუთები, ეს ორივე გაკლდება. აქამდე თუ არ გაგიმართლა რამეში, მწვრთნელში, გუნდელებში, ტრავმებში, მე ვიზრუნებ შენზე. გარდა იმისა, რომ ტრავმების პრევენციაზე ვიზრუნებ, თუ რაიმე ტრავმა გქონდა ან მაინც შეგემთხოვა რაიმე ტრავმა, მე მოგაშორებინებ თავით. ვარჯიშები იქნება ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა. ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი კალათბურთის 2 საათიანი ვარჯიში და სამშაბათი, ხუთშაბათი 2 საათიანი ფიზიკური ვარჯიში ფიტნესში. ამ ყველაფრის ყოველთვიური გადასახადი იქნება 170 ლარი. მსგავსი ვარჯიშები და მიდგომები მხოლოდ პროფესიონალ გუნდებშია. და შენ გეძლევა მეორე შანსი, რომ ყველა იმედგაცრუების მიუხედავად ივარჯიშო ისე, როგორც პროფესიონალმა და საბოლოო ჯამში გახდე პროფესიონალი. რეგისტრაციისთვის და მეტი დეტალებისთვის დაასკანერე ლინკი.